ეთნიკ ვარ და ბუნება ამ შესანიშნავ ბუნებაში ვიზრდებოდი და მიყვარდა პირუტყვი და ფიქრობდი რომ აი სოფლის მეურნეობის მუშაკი გამოვიდოდი ან ზოოტექნიკოსი გამოვიდოდი ხანდახან მიტაცებდა მედიცინა ვაგროვებდი რეცეპტებს ხალხურ მედიცინის დარგში და მინდოდა ისეთი ჩვეულებრივი ადამიანი ყოფილიყავი რიგითი ადამიანი და ეს იყო ჩემი ოცნება. ფიქრები წარსულზე იქეძალება, სადაც ოდესღაც ოცნებობდა. ბავშვობის მოგონებები თვალს უსვლელებს და წელიწადში რამდენჯერმე სნოში უხმობს. მშობლიურ მხარეში ფიქრები ირევა და წარსულს მომავალი ერწყმის. არარიგითი ადამიანი თავის სულიერ გრძნობებს მელოდიურად გადმოსცემს, ფიქრებს წარსულსა და მომავალზე. ის, რასაც გრძნობს და განიცდის, ერთ პატარა ოთახში მუსიკად იღვრება. აქ მისი სულის ნაწილი და ღვთის სასწაული ხარობს. ასე უწოდებს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ბუნებას, რომელიც მასში მელოდიას ბადებს. ეს არის ზიპერექსის ესეთი ერთ-ერთი ვარიანტი. ეს დაიხვეწება, რაც უნდა ჰარმონია შეიქმნება მისი. ასეთი უკვე 20-მდე ჰარმონია დაიხვეწა. უმეტესობას ერი მაშინ გალობს, როცა მთელი გულით უფალ წყალობას თხოს. სამცხსო ხშირად არც კი იცის, რომ სულში ჩამწდომი წმინდაო ღმერთო არა წინაპრების დანატოვარი, არამედ მათი მწყემსთავრის შემოქმედებაა. ეს პათუმის საკათედრო ტაძარში მღვდელმსახურად გამწესებული ახალგაზრდა მღვდელ მონაზონი ილიას პირველის სული სიმფონია. ჩვენ კონდო სახლში, საეპარქიო სახლში, ფისგარმონია და იმაზე შევადგინე და არავინ არ იცოდა ამის შესახებ და მერე სამშვიდობო კონფერენცია იყო პრაღაში, ჩეხოსლოვაკიაში და უწმიდესი და უნეტარესი ეფრემი ორე წაბწანდა იქ და მე ვახვდი თან. ეს კონფერენცია შესდგა ერთ-ერთ დიდ დარბაზში, პრაღის დიდ დარბაზში. და სანამ დაიწყებოდა სხდომები, მე დავინახე დიდი ორღანი და მივედი და იქ შევასრულე პირველად წმინდა ღმერთო. და უწმინდესი და უნეტარესი ეფრემ მეორე უწმად მიხვდა, რომ ეს იყო ქართული გალობა და იყო წმინდა ღმერთო და დაიწყო გალობა. ესე დაიწყო მისი შესრულება. ეს ჩემშია. ალბათ ყოველი ადამიანი წერს სიმღერას თუ საგალობელს იმას, რაც დიდი ხანია ჟღერს მის გონებაში, მის სულში. და ეს გამოვლინდება. ხოლოდ ჩინელები ამბობდნენ, რომ მუსიკა აკეთილშობილებს ადამიანს, ადამიანის სულს და აჰყავს ზეცას. წერს გულით და არანოტებით. სულის მუსიკად კლასიკას აღიარებს. ყველაზე მეტად ლუჩანო პავაროტის და მონსერატ კაბალიეს აფასებს. მათ ხმებს მისთვის სიმშვიდე მოაქვს. არ უყვარს ჯაზი და საესტრადო მუსიკა. ამბობს, რომ ძიმე ჟღერადობა შინაგან სამყაროს ანგრევს. მალი ვარ და ხმალთა ბატონი
Тискалта мефис садидебелс усмес, цвервали гинисс. Ак бунеба, исетиве мистикурия, როგორც миси шули схорება. Საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი 1923 წლის 4 იანვარს ვლადიკავკაზში დაიბადა. იზრდებოდა რუსულის მასწავლებლის ოჯახში. საფხულ სტეფანს მინდაში ატარებდა. დღეს ნო კავშირია წინაპრებთან. ასეთი გადმოცემა, რომ ამ ხეობაზე ჩამოიარა ბახტან გორგასალმა თავისი დის დასახსნელად, რომელიც მოიტაცეს ოსებმა და აქ იყო ჩვენი წინა პარის სნო. მას ყავდა შვილი ხუდუშა და ვახტანგ გორგასალი გახდა ნათლია ხუდუშას. მეფის ნათელ მირონი საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის გვარის ლეგენდად ქცეული წარსულია. ხუდუშა ურთამოდგმა უძველესია და მოხევეთა შორის განსაკუთრებით პატივცემული. მე-17 საუკუნეში სიმამაცით გამორჩეულმა შიოლა ხუდუშაურმა ჩრდილოეთის საზღვარზე მტერი არ გაახარა. მეფის ერთგული იყო და თავისი ჯარით ციცოცხლის ბოლომდე გვერდში ედგა. სწორედ მისი პირდაპირ შთამომავალი, ანუ შიოლას შვილია კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე. ასეთი წარმოშობისაა უძმინდესის მეორე გვარი შიოლაშვილი. ამიტომაც ინახავს უძმინდესი და უნეტარესი წინაპრის ხანჯალს ასეთი დიდი მოწიწებით. აი ეს ნიშანია, რომ დედამიწის წრე და ჯვარიზე, რომ მეფის მიერნაც მიცემულია. მეორე მხარეს გელია გამოსახული. როცა მონათლეს, სამი დღის იყო, ჩულს ირაკლი დაარქვეს მეფე ერეკლეს პატივსაცემად. უფლის სიყვარული მშობლებმა ასწავლეს. მამა გიორგი ხუდუშაური დილაუთენია ლოცვა დგებოდა, მაშინ როცა ბავშვებს ჯერ კიდევ ეცინათ. ყოველ საღამოს კი შვილებთან ერთად 99 ფსალმოს კითხულობდა. 99 ფსალმუნი ძალიან ძლიერია ყოველი ხილული და უხილავი მტრების წინააღმდეგ. და ჩვენ აუცილებლად ზეპირად უნდა ხცოდნა და 99 ფსალმუნი და მერე მამაჩები კითხულობდა ლოცვებს ზეპირად და დამთავრებდა ლოცვებს, გვასხორებდა ნაკურთხ წყალს და ჩვენ მივდივოდით დასაცინებლად და თვითონ აგრძელებდა ლოცვას. და საქართველოს დიდების ხალხზე რამდენი წმინდანიც არის, იმდენჯერ მოიყრი და მოხსო ყოველი წმინდანის წინაშე. შაბათს მივდიოდით ეკლესიაში და კვირას. ასე რომ დედაჩემი შაბათს უკვე ამზადებდა საჭმელს კვირისათვის. უწმინდესის დედაზე მოხევეები ამბობდნენ პირიდან თაფლისწყალი ამოსდისო. პატრიარქი იხსენებს, როგორ შეიკრიბნენ ერთხელ ბავშვები დედამისის ირგვლივ. ნატალია კობაიძე ყველას მიალერსა, თავად პატარა ირაკლი კი უყურადღებოდ დარჩა. დედასთან მისულა და მოფერება უთხოვია. მან შვილი კალთაში ჩაისვა და უთხრა: შენ ხომ ჩემი ოქრო ხარო. ეს სიტყვები პატრიარქს ისე ღრმად ჩარჩა გულში, რომ დღეს ყველაზე დიდ სითბოს სხვების მიმართ სწორედ ამ ფრაზით გამოხატავს. შესაძლოა დედის სიყვარულმა განაპირობა ის, რომ ყველაზე მეტად წმინდა თამარ დედოფლის ხატის წერა უყვარს. მე აღარ მახსოვს, მე რამდენია ეს ხატი და მიყვარს შემკობა თამარ მეფის ძირფასი თვალმარგალიტების შემკობა და მინდა გამოვხატო ჩემი სიყვარული და პატრისი. ეს ორი ესკიზია თამარ მეფის და ძველთა დღეთა.
თითქოს დამთავრებული მქონდა თამარ მეფე, მაგრამ მერე რაც დრო გადის, ავტორი, მხატვარი სხვანაირად ხედავს. და არ მომეწონა და წავშალე და ახლა ხელახლა ვიხედავ. თავმდაბალი და თვითკრიტიკულია, მაგრამ თვითნასწავლი მხატვრის ხატი ცოცხალია და სულში ჩამწდომი. პირველად შოთა რუსთაველი დახატა მაშინ, როცა ჯერ ბავშვი იყო. პორტრეტებს ზოგჯერ ახლაც ქმნის, თუმცა ძირითადად მისი ფუნჯი ტილოზე შეუცნობად სიღრმეს გამოსახავს. ამბობს, რომ ხატი სარკმელია, საიდანაც ადამიანი ცას ხედავს, ამიტომაც ხატებს არასდროს იტოვებს, ან ჩუქნის, ან ტაძრებს წირავს. ხატვა ამასთან ერთად სულიერი დასვენებაც არის. მე ვფიქრობ, რომ ყოველი ადამიანი უნდა ხატავდეს და სულიერად ისვენებდეს. ყველა შეუძლია. ზოგი ამბობს, რომ აი ნიჭი არ მაქვს. შემდეგ სინამდვილეში ყოველ ადამიანს აქვს ნიჭი. განსაკუთრებით ფიროსმანის ნიჭს აფასებს. მოსწონს მისი ფერთა სიმრავლე. თავად პატრიარქის პალიტრას მუქი ფერები ქმნის. უწმინდესის ფუნჯი კი მას საუცხოო სითბოს ძენს. საყვარელი ოთახის კედლებს თექის ნამუშევრები ამშვენებს. თითოეული მისთვის გაცილებით მეტია, ვიდრე მატყლისგან ნაკარგი. აი ყაზმეში შესრულებული თექები. სამოთხია და ჩვენი საგვარეულო ციხე. სნოს ციხისკენ მიმავალ ბილიკს ხშირად მიუყვებოდა, ეს გზა წარსულისკენ მიდიოდა. პატარა ირაკლი ამ ღრმად გადგმული ფესვების სიყვარულით გაზარდეს. ბავშვობაში ავდიოდით მან ციხეში და და ჩემი აცხობდა ხადებსო რახობდა იქ სამთელს ვონთებდით და მიხსენებდით ჩვენ წინაპრებს. ჩემს ბავშვობაში აქ ბევრი იყო ხალხი და ახლა დასოდა. ორი ხალხი თავს ხუდუშაურების ოჯახში ციყრიდა. კარი ერთნაირად ღია იყო ხელისუფლებისგან დევნილი სასულიერო პირებისთვის და გაჭირვებული ადამიანებისთვის, ქრისტიანებისთვის და მუსლიმებისთვის. ის რაც მაშინ მოხევეთა სახლში ხდებოდა, პატარა ირაკლისთვის ყველა გაკვეთილზე მნიშვნელოვანი იყო. როცა იყო გიორგობა, მთელი სახლი სავსე იყო მათხოვრებით. მამაჩემი არ ეძახდა ცოტ დიდ ადამიანებს, მის მეგობრებს, ეძახდა მაცხოვრებს. ძალიან კარგი მეგობრები ჰყავდა ქრისტები მამაჩემს, მუსულმანი ქრისტები. ისინი მოდიოდნენ ჩვენთან და ჩვენ ჰქონდა მთელი ზეიმი მათ ჩამოსვლაზე. საუკეთესო ოთახში ჩემი მშობლები შლიდნენ ხალიჩებს, რომ იმათ თავისებურად ელოცა და ჩვენ მეორე ოთახში ლოცულობდით ხატების წინაშე. მერე ერთად ხვდებოდით მაგიდასთან. ამბობს, რომ ხმამაღალი საუბარი ოჯახში არასდროს გაუგია. ხუდუშაურებმა შვიდი შვილი ასეთ გარემოში გაზარდეს. ომის პერიოდში ვლადიკავკაზში ფრონტისპირა ზოლში ცხოვრობდნენ, თუმცა მძიმე ყოფას ოჯახური სიმკვდროვე არ დაურღვევია. იმდენად
მორიდება ჰქონდა ერთმანეთის და კრძალვა რომ სახელსაც არ სახელით არ მიმართავდნენ ერთმანეთს. ეს რაღაც დამცირებად მიაჩნდა და მიმართავდნენ ასეთი სიტყვებით. არ გესმის, ეს არ გესმის რო იყო და მამა ჩემი, ესე იგი დედა ჩემო უკვე იცოდა რომ ეს მას ეხება. წარსულზე საკუთარი ხელით შექმნილ სიმწვანეშიც ფიქრობს. ყაზბეგის ველურ ბუნებას ნაზიარები თავს ყველაზე კარგად ზამთრის ბაღში გრძნობს. თითოეულ მცენარეს სათოთა თვლის და თითოეულის ისტორია ახსოვს. ძალიან უნიკალური მცენარეებია. ზოგი, აი ეს ორი მცენარე, ეს პატარები გერმანიიდან ჩამოტანილია. ეს იაპონიიდან 47 წლისა. აი ეს შუაში. და მაგაში მისცეს 75,000 ევრო. ესეთი ძვირფასია. ჩამოიტანეს და გულოჩვილეს. აი კაქტუსები ჯამხელა გაიზარდა. აი ეს ჟგვალი კაქტუსი გერმანიიდან ჩამოტანილია. 17 წლისა. ასე რომ ასეთი უნიკალური მცენარეებია. მათი მოფერების დროს დაცაბულ დღეებშიც პოულობს. მცენარეებისგან დადებით მუხტს თავადაც იღებს. ამიტომ ყოველ თავისუფალ წუთს ამ ოთახში ატარებს. დრო ძალიან ცოტა არის, იმიტომ რომ ძალიან სერიოზული საკითხები დგას ეკლესიის წინაშე. და ეს უნდა სასწრაფოდ უნდა გადაწყდეს. ამიტომ დრო ძალიან ცოტა რჩება. დრო ბევრი ჰქონდა პატარა ირაკლის. ოჯახთან ერთად ყოველ კვირას ტაძარში დადიოდა. წმინდა ილია წინასწარმეტყველის სახელობის ეკლესიაში ყოველთვის წმინდა დგომას ლამობდა. უკვე მაშინ ძალიან უყვარდა შესამოსელი. მე ვდგებოდი პირდაპირ ამბიონზე, ისე რომ ვეხებოდი დიაკონის შესამოსელს. თავს დავხრიდი, თითქოს ვლოცულობდი და სინამდვილეში თავს მივადებდი იმ შესამოსელს. და როცა ჩვენთან მოდიოდნენ, ну, гайхнидენ анафорас, დაхკიდებდნენ მეორე ოთახში და ჩემ მამასთან საუბრობდნენ, მაგიდასთან ისხდნენ, სადილობდნენ და მე შევიპარებოდი იმ ოთახში და ჩავისმევდი და მიხაროდა. მაშინდელი პატრიარქი კალისტრატე ცინცაძე მათი ოჯახის საშუალებით ურთიერთობას ამყარებდა ვლადიკავკაზში მცხოვრებ ქართველებთან. საეკლესიო ცხოვრებასთან ასეთ მაახლო შეხებამ ახალგაზრდა ირაკლი ღუდუშაურს ხელი ააღებინა სამედიცინო მისწრაფებაზე და ზაგორსკის სასულიერო სემინარიის კენობიცკა. მაშინ აკადემიის მასწავლებლები ქრისტიანობას შორეულ აღმოსავლეთსა და ჩინეთში ქადაგებდნენ. უკვე მაშინ ქართველი სტუდენტი წუხდა იმაზე, რომ მის სამშობლოში სამონასტრო ცხოვრება თითქმის აღარ არსებობდა. ინგრეოდა ტაძრები და ნადგურდებოდა სიწმინდეები. სემინარიაში სწავლის პერიოდში განსაკუთრებით ბერად აღკვეცის წესზე დასწრება უყვარდა. მე რომ სემინარიაში დაიწყე სწავლა, მე მქონდა სურვილი, რომ ყოფილიყავი ცოლშვილიანი მღვდელი. და მინდოდა სულ პატარა სოფელში, საქართველოში ყოფილიყავი მოძღვარი. და ოცნება მქონდა, რომ მეშრომა, აი მიწაზე მეშრომა და სოფელში მეშრომა, როგორ შრომობს ხალხი. სტუდენტებს ჰქონდა ასეთი წესი, ეხლაც არის, რომ ყოველ დილას მივდიოდით ღირსი მამა სერგი რადონეჟელის
ტაძარში და იქ თაყვანს წერდით. ხვებულობდით ლოცვაკურთხევას. და ამანაც იმოქმედა. ამანი მოქმედა 24 წლის სტუდენტის გადაწყვეტილებაზე საეკლესიო ცხოვრებაშიც უფრო მძიმე გზა აერჩია. უკვე მეორედ მისი ოცნება სრულიად არ დაემთხვა რეალობას. ზუსტად 50 წლის წინ ალექსანდრე ნეველის სახელობის ტაძარში ირაკლი ღუდუშაური ბერა დაღიკვეცა. იმ პერიოდის ახალგაზრდებს შორის იგი პირველი მონაზონი იყო. ეს ამ უნიკალურ ვიდეო არქივშიც კარგად იკითხება. სწავლის დასრულებისთანავე მიენიჭა ღვთისმეტყველების კანდიდატის სამეცნიერო ხარისხი. შესთავაზეს ლექციების წაკითხვა და საპროფესორო სტიპენდია, მაგრამ მან საპატიო კარიერაზე უარი თქვა და სამშობლოში დაბრუნდა. 1963 წელს ხელდასხმულ იქნა ბათუმ შემოქმედელ ეპისკოპოსად, შემდგომ ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტად. საქართველოს ამ კუთხის სამწყსოს 11 წელი წინ ამძღობდა. როცა უკვე დაკარგულ მიწაზე ფეხი დადგა, 11 წლის ემოცია ერთად მოეწალა. ჩვენ არაფერი არ დავკარგეთ. ეს ძროებით ჩვენი კონტროლის ქვეშ არ არის. ეს იყო და დარჩება საქართველოს შემადგენლობაში. 1967 წელს გარდაიცვალა პატრიარქი დავით მეხუთე. იმავე წლის 25 დეკემბერს საპატრიარქო ტახტზე 44 წლის მეუფე ილია ავიდა. მაშინ სვეტიცხოვლის საკათედრო ტაძარი ინტელიგენციის საუკეთესო წარმომადგენლებითა და ახალგაზრდებით გაიფსო. ძალიან ძიმე მდგომარეობაში იყო ეკლესია. ერთმა სასულიერო პირმა ასე თქვა, რომ პატრიარქმა ჩაიბარა სუდარა გადაფარებული ეკლესია. საათზე უფალთან სასაუბროდ მიდის. ასე ყოველ დღე მზეს სანთლის სხივი ასრებს. მაშინ, როდესაც ერთ წინავს, მისი სულიერი წინამძღვარი ღმერთს სამწყსოს კეთილ დღეობას, სამშობლოს ერთიანობასა და სიძლიერეს ავედრებს. ამ დროს დიდი მადლი მოდის, შეუცნობელი, მაგრამ ძლიერი. მაშინ, როცა სუდარა გადაფარებული ეკლესია ჩაიბარა, ყველაფერი სხვაგვარად იყო. პატრიარქს არ ყავდა ქართველი სტიქაროსნები, თუმცა სიონის საკურთხეველი ახალგაზრდებით მალე გაიფსო. მაშინ სულიერება ეროვნულ იდეებს ერწყმოდა. საკათედრო ტაძარი ქართველი დისიდენტების თავშესაბრად იქცა. ეკლესიის ეზოში პირველი პროკლამაციები იწერებოდა. მაშინ ყველა მაიტაცა სულიერი წინამძღვრის მოწოდება: ქართველნო, ერთად ღვთისაკენ. ძალიან ხშირი შემთხვევა იყო, როცა ჩვენ გეგმავდით რაღაც საქმის გაკეთებას, ხელისუფლება წინააღმდეგობას გვიწევდა, მაგრამ საქმემა ისკეთდებოდა. ასე გაიხსნა სასულიერო აკადემიები, სემინარიები, სასწავლებლები. ვიდრე ვცოცხლობ, მუდამ ჩემს თვალწინ იქნება ის უხილავი და მაინც ხილული ტახტი, რომელზეც მეუფის ძლიერმა მარჯვენამ ამიყვანა. ჩემს გულზე წარუშლელად წერია ის მოვალეობანი, რომელიც მისმა უსაზღვრო მოწყალებამ დამაკისრა. უწმინდესმა და უნეტარესმა ეს სიტყვები აღსაყდრების დღეს წარმოთქვა. უსაზღვრო მოწყალება ქართული ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენაში აისახა. მისი მოღვაწეობის პერიოდში ქართულ მართლმადიდებელ ეკლესიას მრავალი წმიდანი შეემატა. დამკვიდრდა ქართული ტრადიციული მრავალხმოვანი გალობა. მისი ლოცვა კურთხევით თანამედროვე ქართულ ენაზე გამოიცა ბიბლია.
საუკუნეების შემდეგ კვლავ აღდგა გელათის მეცნიერებათა აკადემია. გაიზარდა სამღვდელოების რიცხვი. აღდგა და აშენდა მრავალი ეკლესია-მონასტერი, რაც სამების გრანდიოზული ტაძრით დაგვირგვინდა. პატრიარქობის პირველ წლებში ყველაზე მეტად სამცხოსო შირწმენის დაბრუნებაზე ოცნებობდა. მაშინ მთელი საქართველო შემოიარა. მრელს ღვთის სიყვარულს უნერგავდა და ქრისტეს მცნებებს ქადაგებდა. არაერთხელ გამართა საყოველთაო ნათლობის რიტუალი. ყოველთვის იდგა იქ, სადაც ერს სჭირდებოდა. მოციქული ამბობს, ცოდვილთაგან პირველი მე ვარ. მე რაღარ მეთქმის. ალბათ მთელი საქართველოს ცოდვები რომ შევკრიბოთ, ეს ყველაფერი ჩემში. მიუხედავად ამისა, უფალი ჩვენთანაა და უფალი ახლოსაა ჩვენთან. ჩვენი ლოცვით, ჩვენი სულიერი ცხოვრებით უკავშირდებით უფალს. ეს არის ვერტიკალური ჩვენი სწრაფა. მეორე არის სრაფა ხალხისადმი, ესე იგი კავშირი ხალხთან, განსაკუთრებით კავშირი გაჭირებულ ადამიანებთან. ადამიანმა უნდა იტვირთოს სიმძიმე სხვა ადამიანის. აი ეს ჰორიზონტალური ხაზი უნდა ძალიან ძლიერი უნდა იყოს, ორივე ძლიერი უნდა იყოს. და ამ შემთხვევაში ადამიანი ასრულებს თავის მისიას. ფიქრები წარსულსა და მომავალზე არასდროს ასვენებს. ამბობს, რომ წარსულისა და აწმყოც ხელვარებით არის სავსე. თუმცა საბოლოოდ სიმშვიდე შემოდის. ასეთია მისი მელოდია და ამბობს, რომ ასეთია ცხოვრებაც. Thank you.